საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.15 ოქროსფერთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2653 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველი დღესაც გაზრდილია და შეადგენს 212553 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საფუძვე კატეგორიის თანხაც, რომელმაც 10000 ლარს გადააჭარბა და ეს თანხები ელოდებიან თავის ირგვლივ მფლობელებს და ამისათვის კი მე უნდა ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი 2653-ით. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, განსაკუთრებით მათ, ვინც ბილეთის ხელში გვხვდებს და ელოდება თავის ირგვლივ კომბინაციას. დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს მივანიჭებთ მოგების სიხარულს და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევდოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი ვნახოთ, როგორ დავიწყებთ დღევანდელ გათამაშებას და გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი. მაშასე პირველი ბურთი არის 12, ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია. ეს რიცხვი არის შემოქმედილი ბილეთში, ვნახოთ რა იქნება შემდეგი. გამოჩნდა მეორე ბურთიც და ეს არის 25. 12 და 25, ვინც ჩვენ ერთგული მაყურებლები ხართ, იცით, რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამთხოვის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საფუძვე კატეგორიის მოგებული. აბასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 32. გადავიმეორებ, 12, 25 და 32. მეოთხე ბურთის ჯერია და მეოთხე ბურთი არის 17. 12, 25, 32 და 17. ნახოთ რა იქნება მეხუთე ბურთი. და მაშასე ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 34. ესე დავასრულებთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი რომ მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 12, შემდეგ 25, 32, 17 და 34. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2653 გათამაშების კომბინაცია. იმედი მოხსეს, რიცხვები არის შემოხასული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე და სანამ გვეცოდინება რამდენ თქვენგანს გაუღიმა დღეს იღბალმა, მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ამ თანხის მოგება შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ერთ ლარად. არ მოგესმათ, 5.35 ოქროს ბურთის საფასური მხოლოდ და მხოლოდ ერთი ლარია და თქვენ ამ ერთი ლარით შეგიძლიათ აიხდინოთ თქვენი სურვილები და ოცნებები, ასე რომ ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.gg ან მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 497 გათამაშდა მეოთხე და მეხუთე საფუძვე კატეგორია. ვოლოცავთ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დრო დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.